დავიწყებ თანქრით მუშაობას. აი მოვნიშნა მაგალითად აქ მექნება ერთი ენძელა, აქ ეს, აქ და აქ დავხატავ ესეთ ფოტოს. აქ დავხატოთ ეს ენძელა. ამ ენძელას აი ჯერ დახატავთ ესეთ ფორმას და მერე უკვე გარედან მიუხატავთ აი ესეთ ფორმას. აი ესე. ესე. თავისი ტანი. აქაც დავხატოთ. ეს უბრალოდ სუბუქად მოხატავთ. ისე. აქ მექნება კიდევ ფოთოლი. აქ მექნება აქეთ მხარეს ფოთოლი. აქეთ კიდე ენძელა, რომელიც ბოლომდე არ ჩაეტევა. აქ იქნება ესეთი კოკორი და წინ გადავიტან კიდევ ესე ფოთოლს. და აქაც დავხატავ ესე ფოთოლს. კიდევ ერთ კოკოს ჩავამატებ. აი აქ. ისე. და უკვე დავიწყებ გაფერადებას. ხატავ სონეტის აღებავებით, რის აღწერაც უკვე გავაკეთე წინა ვიდეოში და ვისაც გაინტერესებს, შეგიძლიათ უყუროთ. პირველ რიგში დავფარავ ფონს. მაქვს ესეთი ვან გოგის ფინჯები და ფონი მექნება დავუშვათ. ესეთი ფერი. ფოთლების გაფერადებას და გავაფერადებ აი ესეთ მუქ ტონში აუცილებლად. ფოთლებს ახლა უხრა ტონალობით გამოვყოფ ერთმანეთისგან. ხატვის ეტაპზე ენძელების გულებს დავფარავ ნაცრისფრად.
გვერდზეც ღია ნაცისფერ ტონებში გავაფერადებ. ჩვენი ენძელები შეგიძლიათ დახატოთ და აჩქოთ საჩქარდ გოგოებს.